გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, გააცემა სეზონის ბოლო გააცემა, მინდა სიყვარულს ახსნით დავითო, მე შენ ძალიან მიყვარხარ ნართი აი. ის შეიძლება მე ამაში ეჭვი არაძვის მიპარება და სამაუშვიდობისა. ძალიან ესე იგი მოწყენილი ვიყავი და ეს ის. მე უშენო თითქმის ისე. ეული. შენ პარიზში იყავი და არ გინდა ეს ლაპარაკი და მე კიდე აქ დაყუტულ თბილისში სადაც სპიონები ბევრია ჯაშუშები და ერთი ამბავი, ამიტომ არ. იცი რა, არც იქ აკლებს ამბავად, კი ძალიან საინტერესო. თავგადასავლები გადავდა. ჯერ თქვა რომ ოქუაშულთან იყო და ჩამოიტანა უსკანდალურეს ინტერვიუ, რომელსაც დღეს იღილავთ. მართლა ძალიან საინტერესო ინტერვიუა. მე მგონი დავსი ყველა ის შეკითხვა, რომელიც შეიძლება და საზოგადოებას ამ დროისთვის კონდეს ირაკლი ოქუაშულის სამართლით. დაგდებდნენ? დამდებდნენ. ყველაზე საინტერესო დაიწყო ჯერ კიდევ თბილისის აეროპორტში, როდესაც საზღვარზე ვიდექეს ჩვეულებრივად სხვა გზავრებივით და ნუ ჯერ გამომართვეს პასპორტი. Რა თქმა უნდა, პასპორტში ნათელა მიქიაშვილი ვარ მაყურებელი. ნათელა მოგს დასამალი, მაინც ყველა ნათელას მეძახის. და ნუ, ამის შემდეგ ჩემი პასპორტი ქრება თავის მესაზღვრესთან ერთად. ეს გავკვირი მიმართულებით და მეუბნებენ ახლავე მოვაო. ნუ გავიდა 10 წუთი, 20 წუთი, 30 წუთი და უკვე ხვდები რომ ისაც გვიან მივედი აეროპორტში და ხვდები რომ რეისი შეიძლება დამაგვიანდეს და უკვე ნელ-ნელა პანიკაში ვარდები, იმიტომ რომ თვითფრენავზე არ დამაგვიანდეს მაგმარტივი მიზეზით, თუმცა შემიძლია და მინდა ვთქვა ის რომ ანუ არც უხეშად მომმართავდნენ პირიქით თბილას, ქალბატონო ნათია, ნათია იქ რამდენიმე აღმოჩნდა რომ ვიცნობ, ესენი საპატრულო პოლიციის თანამშრომლები არიან და აქციებიდან და მე ვიცნობ ჩვეულებრივად ამ ადამიანებს და მეუბნებენ რომ არის ნერვიულო 5 წუთში მოვლენ 5 წუთში ძალიან დიდ დრო გავიდა და უკვე პანიკის ჩვეულებრივი პანიკაში რომ ჩავარდი რომ მე თვითფრენავზე ვაგვიანებდით ვაგვიანებ ნუ ამის შემდეგ ჩხუბის მერე ჩემი პასპორტი დამიბრუნეს. Ну, чаджек тут приноше. Эхა უკვე ხვდები რომ აქედან შეიძლება დაიწყოს ეს რა იქოთ ვიღაცებს გამოყოლება, რაღაცა რომ თქვა თვალსაწიერიდან არ გავექცე შინაგან საქმეთა სამინისტროს. მაგრამ ну ესეთი ვიღაც საეჭო ვერავინ ვერ შემიშნე. თუ თვითონ ამშთან ბოლოში ვიჯექი და განგებ როდესაც გავდიოდი საფრანგეთის ტერიტორიაზე, ანუ ველოდებოდი რომ ეჩემს უკან თუ წამოვა ვინმე წინგა არა, ნამდვილად არა, მაგრამ ჩასვლისთანავე დაგხვდა ჩვენი ჟურნალისტი, ასე გიორგი ფოფხაძე დამხვდა პარიზის აეროპორტში და ჩასვლისთანავე გაურკვეველი წარმომავლობის ქართველები აღმოჩნდნენ ჩვენს გარშემო. აქედან რამდენიმე მუქი ლურჯი პასპორტი ერთო, რაც დიპლომატიურ პასპორტს ნიშნავს და რატო უნდა ქონოდა გაურკვეველ ადამიანებს. გაურკვეველი რას ნიშნავს? ანუ გაურკვეველი ადამიანს მე რას ვეძახი, რომელიც ჰაბიტუსი ძალიან გავს პოლიციელს და რომელსაც წესით არ უნდა ქონდეს დიპლომატიური პასპორტი. ეს ჩემთვის გაურკვეველია. და ნუ ეს ადამიანები ცოტა ხანს იყვნენ აქ გიორგი აღმოაჩინა რომ ვიღაცას იცნობდა, მე შეხოთაშორის გიორგი მითხრა იმ ადამიანზე რომ საჭო რეპუტაციით სარგებლობს ზოგადად პარიზის ტერიტორიაზე, იქ მოგეხსენებს ქართულისათვის, თუმცა ყველა ერთმანეთს იცნობს. და გამოყვნენ? აეროპორტიდანვე გამოყვა მანქანა, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო თვითონ სასტუმროს ტერიტორიასთან მანქანაში კარგად დამალული ვიდეოკამერით ადამიანი, რომელიც მუდმივად იღებდა შესვლას, გასვლას, სასტუმროში მოძრაობას. ძალიან საინტერესო იყო თვითონ მე პირადად ეს პირდაპირ შევეჩეხი ადამიანს, რომელიც ძალიან სათავხედურად მობილური ტელეფონით, აი ესე მიიღებდა პირდაპირ, რომ გავიხედა გვერდზე ჩაუვარა, მაგრამ არ მელოდებოდა, ეს იყო უკვე იქ, როდესაც ოქროაშულს წერდი, ანუ ერთ-ერთი შენობის ერთ-ერთ სართულზე, მე რომ ჩამოვედი სადარბაზოდან, შეხვედრაზე, შეხვედრა უნდა გაგრძელებულიყო თუ რაღაცა პარტიის წევრებს შორის და მე დავტოვე უკვე ესენი ჩემი საქმე. მორჩი და გამოვედი და შეხვედრა გამოსულს ეს წარმოთქმა მობილურით ეს პირდაპირ მოდის ესა და ჩეულებრივად, ძალიან ჩეულებრივად მიიღებს. ნუ არ ვიცი რაში შეიძლება დაჭირდეს ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს, მაგრამ ამის მერე ყველა საინტერესო ის არის ჩვენ საინფორმაციო გამოშვებაში, ერთ-ერთ გამოშვებაში ჩავერთე მე და მოვყევი ის ამბავი რომ აეროპორტში დამაკავეს თქო და ნუ იმედი მქონდა რომ ჩამოსვლის შემდეგ ხო ეს პრობლემა მაინც აღარ იქნებოდა. 4:15-ზე ჩამოფრინდა თვითფრენავი და 5:10-ზე გამოვედი აეროპორტიდან. ზუსტად იგივე სცენარი განმეორდა. შალვა, არ ვიცი, ამ ჩემ პასპორტს გამომართავს ეს მესაზღვრე პატრული, მე სადღაც რატო დაარბენინებენ წინ და უკან ვერაფრით ვერ გავიდე. ჩანაწერებს და კასტებს საფრთხე არ შექმნია. Ну ახლა პასპორტში არ წერია და ხო, არ გუთქვამთ რომ ჩანაწერი მოგვეცი და ეს არაფერი, საერთოდ არაფერი. ხო, ნუ ნამდვილად ზრდილობა. Ара, საზღვრიდანვე იგზნობა, მე დარწმუნებული ვარ რომ ეს არის ავტორიტარული ქვეყანა, სადაც აი ესეთი Welcome to the USSR. ეს არის მამუკაღლონტი არის უკვე ხაზზე, ვიდრე ირაკლი ოქროაშვილის სუბიექტურ აზრს მოვისმენთ. მანამდე მამუკაღლონტი. მამუკას აღამშვიდობისა გისმენთ. გამარჯობათ. მაყურებელს. მოდის ვხვდი მაყურებელს, რომ სათვალეებით ვარ, მაგრამ აქციას ვაწყობ ისეც, რომელსაც სათვალეები ალბათ მოუხდება. ამ აქციას ქვია თავისუფლება კოჭოიას, ხოლო ინგლისურ ენაზე Freedom Kochoya. ჩვენ დღეს ნახეთ ჩვენმა ჰუმანურმა ხელისუფლებამ როგორ გამოიჩინა კიდევ ერთხელ დიდი ჰუმანურობა და ყოველგვარი გადასახადის გარეშე საპროცესო შეთანხმებით გაათავისუფლა
4 სამშობლოს მოღალატე, 4 გაშუში. ესეთი ჰუმანური ხელისუფლება მე არ მინახავს, არც გამიგია, არც ამიგითხავს არაზოს ისტორიაში. Ამიტომ მე მივმართავ ხელისუფლებას, რომ რახან ესეთი ჰუმანურები არიან, ბოლომდე ჰუმანურები იყვნენ და გაათავისუფლონ კოჭოია. Freedom Kochoia. Მე მოუწოდებ საზოგადოებას, ჟურნალისტებს, ჩვენ შევძელით გაგვენთავისუფლებინა 4 ჯაშუში. Მოდით ახლა კოჭოია გავანთავისუფლოთ. Freedom Kochoia. Freedom Kochoia. Freedom Kochoia. Ჩვენც უერთდებით მამუკას მოთხოვნას, დიდი მადლობა ბატონ მამუკა. მართლაც პარადოქსული სიტუაცია. კოჭოიამაც აღიარა ყოველივე. კოჭოიამა ითანამშრომლა კოჭოიას ჩვენ ალბათ ვიღაცებს გავიდნენ. Fotoreporterebit zustat ase moiksin, ubrolot fotoreporterebit gaushves da kochoyas sigheshia. Es ari usamartloba. Ar erdgvarovani sasamartlo praktika. Da chven rakhane agar gvaqs imis dram dro chanazeris formatit unda gavidas Sirakli Okruashvilis ganxadebebi da interview. Manavde maqorebels shevaxsanebe rom dges dagavebuli fotoreporterebi sasamartlo darbazidan gaatavisuples, gaatavisuples sakmis arsebiti ganxevis garashe mat saprotseso shetakhoba daudes ise rom tanxats ker aris dasakhelebuli da Reklamis shemdeg Irakli Okruashvilis subyektori azri ar gadartot. Darchit maestroze. Bădă Irakli, didi madlobă pirul rugși intervjuze. Tanhmobistis, rad că vă unde s-a obris pirul în ațele, auzi văd ce e hăba im s-a pus la mulți azugă de văzut la zemete, da, interesă. Ce am uslu, ar ce am uslu, s-a pitri și cnuli, u cum eram de ned molodini, tu că nigan s-a debă, auzi de ești ce am uslu, auzi de huci ce am uslu, și ce am uslu, sunt dacă au și rebite, rad că vă unde s-a interesat, asta e un marșul de ce am uslu. Albătei mi-a dimă cu strom bileti targec modit, ce am uslu, ne băs romani, ne băs romani, socialul se lepze gaurțolda. Noi mi-a dimă, albătei aeroport ce a gheat, ne bismirșem trăvești. Კითხვა. Რატომ გააკეთეთ განცხადება ჩამოსვლასთან დაკავშირებით თუ იყო იმის საფრთხე რომ შეიძლებოდა არ გამოსულიყავით საქართველოში? Ან თქვენ ხვდებოდით რომ ეს მხოლოდ ხელისუფლების წესზე დაასხამდა წყალს და ისევ იმედ გაცრუებას გამოიწვევდა საზოგადოებაში თქვენი ჩამოსვლების შემთხვევაში? ბევრ ადამიანს გაუჩნდებოდა ლოგიკური კითხვა. თქვა ყოფილია თუ არა ეს ადამიანი? ოდესაც აკეთებს ძალიან კაფია, ძალიან გამოკვეთილ განცხადებას. Mi s-a cartulat ce am spus la Gavșire. Romlis a șase rulebați automatul, ca mai jos. Mi s-a imidis nulam de dat semas, mi s-a rulat discreditația, mi s-a imidis acum au tidit o zisul acum au pilebaz la protest. Acum am avut zare, mă ghisot kitfas. Cu atât copilul a mehla, romes o la pericame că trebuie neise, rom gazre bun condor, am navit sarga dat dar da bunde uti. Nu am șekit hozat când trebuie atunci de obosuhat. Arseuda, s-a cum am concretul legăgă. Ce mi-am uflis? Ce mi-am uflis druis? S-a drar o dis rogul nou, dar. Ne mgun e ha vinț micinus, dar vinț nahevrat mai vinț micinus. Da, și ori dan, s-a fi dat cu ele băut armă pe cinț. Ima suver țar mai din genda, rom ce mi-am uflis gegma, gait falis din abdam, colo de miting de glumas. El ți-a atian, i-am uflis, halfis din așe, dar mere, o altă rumă din izgacina s-a rapnet. Da, uși alut, Qualshevi kribot, araperi gamovida tula. Iqo konkretuli scenari imisatvis rom es sakme bolonde meqvaniqo. Sakmis bolonde meqvanashi ra igulisqveba khelisuflebisatvis iseti dartma, romelis am khelisuflebas daamtavet. Es scenari mushavdeboda gaqeuli drois gamovlobashi da es iqo aramtsire dro aram ramdenime tve daaqrobit 8 tvis gamovlobashi. Im dghidan rats kartuli partia sheiqo. Kartuli partiis shekmnis mizani tavistavat gumareobda khelisuflebis shetslashi da aramnaeri sva mizani chven arkoni. Artistul nu marche nevșe mai greu de tonat de leobaz, dar mereu alat procent sau irabit. Artistul nu vira tata vis pina sunt gomare bazga în jobe se buda, dar mereu gai ce auta sadme. Artistul nu ubrau de cercul de tata vis pina sunt gomare bazga în jobe se buda, dar mereu gai ce auta sadme. Artistul nu ubrau de cercul de tata vis pina sunt gomare bazga în Ara, ესეთი მიზნები არ ქონია. Ჩვენი მიზანი იყო ხელისუფლების შეცვლა. Გასაგებია, ეს მიზანი ასევე ყოველ შემთხვევაში ასეაცხადებდნენ ის ადამიანები, რომლებიც მოგვიანებით ამბობდნენ, რომ თქვენ არ წაპირებდით ჩამოსვლას. Მიზეზი, რის გამოც არ შედგა ეს ყველაფერი. მიზეზი, რის გამოც მე საქართველოში ვერ დაბრუნდი. არ დაბრუნდი არა, ვერ დაბრუნდი. იყო ღალატი. ღალატი, რომელიც გამოიხატება კონკრეტულ ქმედებაში, კონკრეტულ ქცევაში. ვისი მხრიდან? რას ვაპირებდით? Იყო გათქმული და მიტანილი და ჩაბარებული ხელისუფლებისათვის.
როგორ ჩამოვდიოდი? რას ვაპირებდით? რა გეგმები ჰქონდა? როდის რა უნდა გაგვეხორციელებინა? ყველაფერი იყო გათქმული და მიტანილი ხელისუფლების ყურამდე. რამდენიმე ადამიანი იყო თამაში თავარი მონაწილე, მაგრამ არის ადამიანი, რომელსაც გამოკვეთილად შეუძლია დაარქვა მოღალატე. ეს არის ლევან გაჩეჩილაძე ტიბე გრეჩი. ადამიანი, რომელმაც საკუთარი კეთილდღეობის ფასად ეს სცენარი ჩააბარა სააკაშვილს. სერიოზული ბრალდება ადამიანი. ადამიანი, რომელმაც დაარწმუნდა ბურჯანაძე, რომ თითქოს და მართლაც მოდიოდი ცხინვალიდან რუსული ტანკები და რუსული ბეცამსახურების დანაყოფებით, წითელი დროში და ლენინის პორტრეტით და ესე უნდა დაგვეხო ხელისუფლება. რის გამოც ბურჯანაძემ სრული გამოჩენა გააკეთა ჩვენი აქციისაგან და ფაქტიურად ერთხელ და სამუდამოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა, რომ არანაირი ერთობა აღარ იქნება. წერტილი დაუსვა ამას. რის გამოც მოხდა სრული ფიასკო. ეხლა მითხარით, ჩემი ჩამოსვლა იყო საკმაოდ დიდ რისკთან დაკავშირებული. პირად უსაფრთხოების საკმაოდ დიდ რისკთან. ამის გამო ამ პირობებში, როდესაც ყველაფერი გაყიდული იყო, ჩამოსულიყავი და თავი შემეკლა იმ პირობებში, როცა ხელისუფლება მაინც დარჩებოდა, თუ პირიქით გადაწყობა მოგვეხდინა და გარკვეულ პერსპექტივებზე მომავალში რას გავაკეთებდით, იმაზე გეფიქრა. გასაგებია თქვენი ეს პოზიცია. ამოიგეთ ყველაფერი. ლევან გაჩეჩილაძის ტირე გრეჩიხას ფინანსური მდგომარეობა 25 მაისამდე, რავალები ჰქონდა მას და 25 მაისის მერე რავალებია გასტუმრებული. ეს ძალიან სერიოზული ბრალდება ბატონო ირაკლი, თქვენ მე მესმის ჩვენი ბრალდება. გახსოვთ ალბათ ისე ის ქვენი გუნდის წევრი იყო და თქვენი პარტიის ერთ-ერთი. როდესაც კისერზე გაწევს ვალაც და ამდენიმე ვალე დაგდებს. დიახ. მაგრამ როდესაც ამ მდგომარეობას შენ იუმჯობესებ ხალხის და საკუთარი ქვეყნის ხარჯზე, ნაძირალა ხარ და მეტი არაფერი. ეს ადამიანი თქვენი პარტიის წევრი იყო და ერთ-ერთი ლიდერი. ირაკლი, რამდენიმე თვის განმავლობაში. კი, რა თქმა უნდა. მისი პასუხიც გაიხსენეთ. მე ქართული პარტიის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებში მონაწილეობას აღებულობდიო. რატომ აღებულობდა კითხეთ? იმიტომ რომ გაყიდული იყო ყველა მიღებული გადაწყვეტილება მიქონდა ხელისუფლებასთან. თქვენგანაცხოვებით ის ძილს არისაუბრებს ამ თემაზე. სასაუბრო არაფერი აქვს. აი მე. სასაუბრო არაფერი არ აქვს. აი მის ხელნაწერი დოკუმენტი. იმდებით. რა სიტყვა კვირების განმავლობაში ყოველი კვირა რაждდებოდა ლევან გაჩეჩილაძის შენახვა? და მიეცით. გითხრათ რომ ეს არ არის მის ხელნაწერი. ვიდეო ფაილები გინდათ? მოგცემთ. რა დროს ამდენი ფული აქვს აღებული? ადამიანი, რომელმაც 3 წლის განმავლობაში სამჯერ მაინც, მინიმუმ სამჯერ მაინც გაყიდა საკუთარი ხალხი. ბურჯანაძეზე მე დიდი წარმოგენა არ არ ქონია. ერთი არა, 0.1 გრამი ჭკუაც არ ქონია მას არაზროს. მაგრამ რაში შეცდომა დაუშვით? პირადად მე ამ შემთხვევაში. დიახ. ნუ ალბათ შეიძლება მთელმა გუნდმა, მაგრამ პირადად მე განსაკუთრებით რაში შეცდომას დაუშვი, ეს იყო რომ მისი ქმრის პრაგმატოლობაში ვერ დავწმუნდი. იმედი მქონდა რომ მისი ქმრის პრაგმატოლობა გამოიმარჯვებდა და ამის გამო ჩვენ კონსენსუსს მოვახდენდით 25 მაისთან დაკავშირებით. კითხეთ სოზარსუბარს, კითხეთ როსკიძმარიშვილს, რა მცდელობები ჰქონდა რომ მასთან გაერთიანება მოეხდინა. ადამიანები, რომელიც ეს არ ჩანდა გარეთ, ბატონო, ადამიანები, რომელიც წითელ მოედანზე მოსკოვში აღლუმიზროს ზის და მეორე კომპლექსი უჩდება იმასთან დაკავშირებით, რომ ვაიდა უკროშული მართლაც რუსული ტანკებით მოდიოდეს და ასაპირებდეს ხელისუფლების დამხობას. მე არ ვიცი ხა ამ ადამიანის სერიოზულობაში რომ ეჭერ შევიტანო პირიქით. მე გასაგებია თუ ეს არ ჩანდა გარედა და ყოველ შემთხვევაში საგაზეთო ინტერვიუების დონეზე ანუ ბურჯანაძესა და თქვენ შორის ასე ვთქვათ ომი მიმდინარეობდა და ბურჯანაძე ერთ პერიოდში ბრალსაც ეკდებოდა იმასთან დაკავშირებით რომ სახალხო კრების პირველი ყრილობა რომელიც პარლამენტის შენობის წინ გაიმართა თუ არ ვცდები თქვენ მაშინ ერთ-ერთ ინტერვიუში განაცხადეთ რომ საპნის ბუშტებით გასკეთდა ეს მოვლენა და მკვდრად შობილი უწოდეთ ამ პროექტს. არ მოხდა ასე მითხარით. 25 მაისს ბურჯანაძე და მისი გუნდის წევრები, ასევე სახალხო კრების წევრები, თქვენ განცხადებებს აბრალებდით. 25 მაისს ბურჯანაძეს ყველაფერი ინდონეზიაში ჰქონდა ორგანიზებული, რომ ხელისუფლების დამთავრებას აპირებდა. იქნებ ჯერ და მორატორიუმი და შეტროსულები თუ ასე შემდეგ აი აფხელა არმია რო ყავდა. ამდენი ფული რომ დახარჯა. თუ ოქროაშვილის არ ჩამოსვლის გამო განიცდიდა ფიასკოს, მაშინ მითხარით ეს რა პოლიტიკოსია? მითხარით, მისი გეგმები რა შემდგომარეობდა? არა, ისინი აცხადებენ ბატონო ირაკლი, თქვენი განცხადებების ფორმაზე ნიჰილისტები. აა, ერთი ჩემი განცხადება ესე იგი თურმე იმ დონის გავლენის მქონია, რომ შეიძლება ეს არის ყოველთვის განცხადება ბატონო ირაკლი. რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. ამხელა ორგანიზაციის ნამუშევარი და ნაწოლები ერთ წელს განმავლობაში ხარ შეიძლება ჩაყაროს? მადლობთ თუ ასე დიდი წარმოდგენა გაქვთ ჩემს. გასაგებია, თუმცა იგივე ლევან გაჩეჩილაძე ფაქტია, რომ მე მივიდა 26 მაისსაც მივიდა აქციის დარბევის ღამესაც იმყოფებოდა იმ თქვა პარლამენტის შენობაში. მისი სტილია, რომ ყველგან კარგი ბიჭი უნდა იყოს და სამაგერო ძურს უკან მეორე ფული უნდა აკეთოს. თუმცა ჩვენ გვახსოვს 25 მაისამდე რამდენიმე დღით ადრე ეროს კიცმარიშვილის ლევან გაჩეჩილაძეს და სოზარსუბარის, რომლებიც მივიდნენ ტელევიზიის წინ. გაიხსენეთ ფაქტობრივად. ყველაფერი გაიხსენეთ კარგად. 25 მაისს, უკაცრავად. 21 მაისს მიტინგის დარბევის დროს. დიახ. სოზარსუბარიც, ეროს კიცმარიშვილიც, ძმები გრეჩიხებიც ყველა მივიდნენ იქ და ეს იყო საერთო გადაწყვეტილება. ეს იყო საერთო გადაწყვეტილება ნიშნად იმისა, რომ თუ ვინმეს კიდე დარჩა რაიმე კითხვები, რომ ერთობა საჭიროა თუ არა, მოვდივართ ჩვენ გავთანაბიძოთ და თქვენთან ერთად ვართ. ხალხთან ერთად ვართ.
am darbevis shemde gurdli adamiani ver darchebod. Amis meri ra khteba. Vizahit rom chuen vaatskhadet dges, romelits faktiurat igive dge arsebobda matris tsretchits, sakhalkho khrebis dges tsretchits. Vaatskhadet dges 25 mais da zustat 2 dges shemde Gurdjianadze emijineba am dges da izahis rom chuen ara ma darbevar. Akertmens. Batsalkemindik sa. Batsalkemindik akertmens. Mudmivi khazgasma imisa rom okruashvili rasapireps. Ești tu arcea de ce înseamnă și ce înseamnă ca oamenii ne-au bidat, arată ca oamenii ne-au bidat, ce înseamnă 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 ce ეს არ არის იმდენად ტკივნეული. თქვენ ალბათ ხვდებით რომ ეს კონტრაბრალდებების სტავას ეს არ არის იმდენად ტკივნეული, იმიტომ რომ ბურჯანაძისგან განსხვავებით, ჩვენ სცენარში ბურჯანაძე რომ არ ყოფილიყო, ჩვენ არ ვარ ხაინჯა. რა თქმა უნდა ბურჯანაძეს თქვენ სცენარში. ბურჯანაძის სცენარში ჩვენ რომ არ ყოფილიყავით, არაფერი არ იქნებოდა. სრული ფიასკო იქნებოდა. მაგრამ ამას საჯაროდ ვერ იტყოდა, არც საჯაროდ თავის ხარდამჭერებსაც ვერ იტყოდა. ჩვენ სცენარში ყველაფერი ინდონეზია იყო გაწერილი, თუ ბურჯანაძეს ვერ დავითახვებით ერთობაზე, ჩვენ შედეგს მაინც მივიღებით. Rom ar copil cu aia, zgam edul oba. Rom ar copil cu edul, da, ceva rebuli, ce mi-am spus scenariu. Tremde, profesorat, o zdah cu mai sambe. Arăz drus me, SM Capiot, SM Gamu Cotilat, Armit Costrum, sa cartul și da prun de vida, helis plebas da montarit. Când rogur goniat, sule liba. Rom am istana gand sa de basuacet. Sa cu tari tavi sa zianu, da, ce am spus la sa lapide. Pentru că eram de nimic, tadre, tot am acceptat, am acceptat, am de nimic, martet, tot, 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 cartul jarskatsebs mimartet da gzavneli gamoagzavnat saprangetidan. Risi imedi konda tvka jarskatsebs gaixsanabden tkveni tavdatsvis ministrobas, tvka da amitom dagijernem khars tu ragatsa sva agrznobebs agrznobdet mashi da isini ar gamoagzavden da sazogadobis. Me vitsi mati ganqoba, me vitsi mati damokidebuloba zogat protsesebis mimart. Es iqo ubralot kapio gzavneli იმ შემთხვევის გასათვალისწინებლად, რომ თუ ისინი არჩევანისტინაში დადგებოდნენ ხელისუფლება თუ ქვეყანა, ხელისუფლება თუ ხალხი, ამ არჩევანის დროს გადაწყვეტილება გაცილებით უფრო მარტივად მიიღოთ, ვიდრე სხვა შემთხვევაში. რისი იმედი მქონდა, მე ამაზე არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ მე მგონია ორ შემთხვევაში გამომდინარე იქიდან რა ახალი ბრალდებები წამოიყენეს იურიდიულად. იმ ბრალდებიდან გამომდინარე მექნება სასამართლო პროცედურები საფრანგეთში და არ მინდა ჩემმა რაიმე პასუხმა მეც თვითონვე მომწონოს მაგალითში. Ეს პროცედურები როგორც კი დამთავრდებოდა გარკვეული დროის ჩაივლის, გაცილებით მე დეტალზე მოგიყვებით, ჩემ ჩამოსვლასთან დაკავშირებით. Jariscațebis mimartosan dakavshirebit. Sad viqavi magdrus imartsa dakavshirebit. Da ase shem. Ai stare desminda ketot, me mes mitkveni pasukhidan gaomdinare ro bersu araper sitqvit, magram tvkad igavi tu ara martsla vladi kavkashi realurad ras scenarii cheilebuda garuntarebuli qo molenebi da ikneb es araqobda Levan Gachechiladzes da Nino Burjanadzes da ikneb tvkad amiton moxta da ise aeqo faktebi da molenebi ro tvkan agarchem. Khe gitkhart, ro atvis gamalobashi ro khel sitpo. De. Finansurat. Da bolos ambob tu rame ro ar gaqobs, es ar ari misavebi. Ara ჩემთვის, არამედ პრაქტიკისთვის, ლოგიკისთვის, ადამიანობისთვის, ნორმალური განსახლებისთვის. რა იგეგმებოდა? რევოლუცია იგეგმებოდა ბატონო ირაკლი? თქვენ როგორ გონიათ, სამი წლის განმავლობაში აი ეს წრეზე რო ატარებს ხალხი, ეხლა? დიახ. ამას გავაკეთებდი მე და ამას გავაკეთებდი ჩვენ, 8 წლის განმავლობაში ნაწოლებად შექმნილი გუნდი, 8 წლის განმავლობაში სწრაფი 24 საათიანი ტემპებით ნაშენები პარტია, 8 წლის განმავლობაში უზარმაზარი ძალისხმევა ჩადებული საქმეში, ვიტყოდით რომ იცით რა, ეხლა პრინციპში არ მიდის სააკაშვილი, მაგრამ მოდი თუ არ მიდის, დღესაც დავიცადო და იქნებ ხოლმე წავიდეს. ამ სისულელეს არ ვაპირებდით. ეს იცოდა შიგნით, ვინც ყავდა პარტნიორები აბსოლუტურად სულელი. თავიდან მიიცოდა? თავიდან სულელი. წინასწორი გეუბნებით ეხლავე, რომ პარტიის შექმნის მიზანი იყო სააკაშვილის ჩამოშორება და არაფერი სხვა. მეტი არაფერი სხვა. ბურჯანაძეს კომპლექსები რა ქონდა ეს აბსოლუტურად აბსოლუტური. იქნებ არაღი ქვამდნენ თქვენს ამ ამბიციას სერიოზულად და თქვა ამ ხნის განმავლობაში იმიტომ არ მოხერხდა. Nu uite pe răscolul sunt. Ana, nu, alu, sunt proșe, cineva picrob din Andrei, ți-l apăsa de zgegma, romelit, ce ai zile bargan hurțiel des. Nu știu, da, da, și și condut, am istan. Tu când ai sot mă lodini, rai, cu ce mi-am spus la stand, dacă și rebit. Mi-e tonar mi-a gerat, m-am făcut la lodini, ca ce rebit. Da, are gerat, rugam hurțiel de boda. Tu când am de gerat, mi-a apărit, s-a cartul și ce am spus la bodanul. Are zus armit, ca strome s-a cartul și da brun de bod. Ați mi-a arăt drus, a arăt, ui, rom s-a cartul și da brun de bod. Vitru, pe holod, mașină, s-a cartul și vic nebiru, mai acvar. Vadi Kaukaši, Ravitsu. Ara. Vadi Kaukaši, Ramahaš Galaši.
Ის სატელეფონო ჩანაწერები, კადრები, რომელიც მოგვიანებით ვიხილეთ, თქვენ ნაცაობის დაპატიმრება, ბიძა თქვენსა, თქვა, ან შეიძლება ეს თქვა პოლიტიკურ რეპრესიებად იქნას აღქმული, თუ რეალურად იყო საბრძოლო. ფაქტია, რომ ჩანაწერში თქვენი ხმა არის ბატონო ირაკლი, როცა ეკითხებით, დალაგდით. Არა. Გამარჯობა, გაგიმარჯოს, როგორ ხართ, კარგად ვართ ასენ. დალაგდით, თუნდაც რა ყოფილიყო, აღარ მასო ზუსტად. შეიძლება რა ყოფილიყო, არ პრობლემა. Ჩვენ ადრე გინახიათ 1945 წელში გამოშვებული ხელყუმბარებით გადატრიალებული ხელისუფლება. ცოტა ხარისხიანი იარაღი დაედო. ცოტა ხარისხიანი იარაღი და მაინც დაედო, თან ხარისხიანი მანქანა დაესახელებინათ. Რა ზილი, რა ტრავლერი ახლა, როგორ წარმოგიდგენთ რაღაც ამ დონეს სულელებზე რომ დავიდნენ მე თონა მიყვარს. აი ეს ყველაფერი, რაზეც კიდე კითხვები გაქვთ. ჩემი გაცემული პასუხების შემდეგ. თუნდაც ლევან გაჩიჩილაძესთან დაკავშირებით. ჩემი თუ არ ჯერა, წადი და კითხე ეროსი კიტმარიშვილს. Eroși că te-am ajuns să stau ardei de repede, că te-am putut angajezi. Mi-a fost să-l putem tăia. Ardei că te-am putut angajezi. Îmi dăm acum scamata, am pus toți domnii de rog. Dar nu am văzut să cîte soare, mi-a spus că mereu. Mi se pasă că vedem că am minor. Da, iki, ახალი ბრალდებები, ბატონო ირაკლი, თქვენ საკმაოდ სერიოზული ბრალდებები ძაგ, ანუ რამდენად შეიძლება შეგიქმნათ ამან თქვა საფრანგეთში პრობლემები, ანუ რეალურად რა შეიძლება მიიღოთ იმ სასამართლო პროცესში, რომელიც იგეგმება აქ? Მე ვთვლი, რომ პროცედურები, რაც ჩვეულებრივად გათვალისწინებულია, რაც ერთხელ გავიარე. Да. 2007 წელში, 2008 წელში იგივე პროცედურები ალბათ გამოგზავნილი იქნება მათი რაღაც ეს შეთქმული ბრალდებები, ვითომ შეერაღებული კანონა ფორმირებების შექმნასთან დაკავშირებით. რაც სრულიად სასაცილო იყო, მე მგონი საქართველოს საზოგადოებისთვის და აქაური მართლმადიდებლობისთვის გაცილებით სასაცილო იქნება დამარწმუნეთ. Მაგრამ მოვლენებს წინ გავუსწრებ, თუ დააპირებენ ექსტრადიციის მოთხოვნას, ექსტრადიციის დაწყებას, მაშინ იქნება სასამართლო განხილვა და ნახოთ. Ანუ რა შეიძლება ახალ გეგმებთან დაკავშირებით, ბატონო ირაკლი, რამდენიმე კვირის წინ ჩვენ ვიხილეთ რამდენიმე ასეული სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის და ქვეშინა გასაქმეთ სამინისტროს სხვა დეპარტამენტების წარმომადგენლები, რომლებიც შევიდნენ ქართული პარტიის ოფისში, ისე რომ ვთქვათ, ჩხრეკის ოქმიც კი არ უჩვენებიათ მათ მყოფი ადამიანებისთვის და ფაქტია, რომ გრძელდება ეს პოლიტიკური რეპრესიები, ვთქვათ, მხარდამჭერების წინააღმდეგ. Ანუ რისი იმედი გაქვთ და რასაპირებთ? Ანუ რამდენ ხანში შეიძლება ირაკლი ოქროშმა რეაბილიტაცია მოახდინოს, იმიტომ რომ ალბათ დამეთანხმებით, რომ ბოლო პერიოდმა, მაისის ბოლომ განსაკუთრებით, როგორც ქართული პარტიის რეიტინგზე მთლიანად ასევე თქვენს პირდაპირ დამეთანხმე, რომ დიდი ძალის ხმა დაგჭირდა დაგეთანხმებინი ამ ინტერვიუს. რამდენიმე არ ვაპირებდი საერთოდ არაფრის თქმას, აღარ ვაპირებდი ხმის ამოღებას, სიტყვა პოლიტიკის ამოჭერას ვაპირებდი ჩემი მეხსიერებიდან. საერთოდ არანაირი საჯარო განცხადების გაკეთებას აღარ ვაპირებდი. Სოზარ სუბართან ერთად ვიჯექი. Да. სოზარ სუბართან ერთად ვიჯექი და საუბრობდით საერთოდ ყველაფერზე. Да. რაც გავიარეთ. Ну, я говорю, бёрма ადამიანმა შეიძლება თქვას, რომ ну, კი ბატონო, შეცდომა ყოველას მოძდის და გაუთვალისწინებელი ბევრი რამე შეიძლება ცხოვრებაში მოხდეს. რის გამოც დაუშვათ ვერ მოხდა ამ საქმის ბოლომდე მეყანა. მაგრამ მოხდა, ჩვენც ახლა არა ვართ ის ადამიანები, რომლებიც ელექტრობატარეებზე ვართ შეერთებული და ამ ხელ ენერგია გვაქვს, რომ ეს ყველაფერი ვაკეთოთ მუდმივად. მართლა ვაპირებდი ყველაფრის დავიწყებას საერთოდ. დეპრესია შეიძლება, ბატონო. იმ დაჭერების ფონზე, აი სოზართან ერთად საუბრის შედეგია დღევანდელი ჩვენი ინტერვიუ. იმ დაჭერების ფონზე, ამდენი გაუბედურებული ადამიანის ფონზე, ამდენი რეპრესიის ფონზე, არჩევანი აღარ დაგვიტოვეს. ჩვენ სახლებში ახლა ვეღარ წავართ. ამ ადამიანებს თვალებში როგორ შეხედათ, აი სოზარის წყვეს გეუბნებით. ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ რას გარკვევს ოქროშვილი პარიზშია და იქ ცხოვრობს. თქვენი გადასახედა ძალიან ადვილია ესე თქმა. ჩავამოძალეთ ცოტახან ერთ კვირის განმავლობაში იყავით ჩემს გვერდით, რამდენი ადამიანის ზარს მიიღებთ, რომლებიც ციხის კარებთან დგანან და ელემენტარული საშუალება არ აქვთ თავიანთ წარჩენებს და მისახედებს დაეხმარონ. რამდენი ადამიანი ზარს მიიღებთ, რომ რა ვქნათ ახლა ესე რომლებიც ქვეყნიდან გამოქცეულები არიან, რა ვქნათ ახლა ესე ვიცხდეთ ცხოვრების ბოლომდე აქ სადღაც გადმოხვეწილები? ადვილი სათქმელია, რა თქმა უნდა. თქვენ თუ გონიათ სიტყვა პარიზი ავტომატურად ასოცირდება კეთილ დღეობასთან და კომფორტთან, ესე არ არის ჩემთვის, სხვა თუ შეიძლება არის. ბატონო ირაკლი, მაისის მოვლენების შემდეგ ქართული პარტია აქტიური პოლიტიკური ასპარეზიდან, ყოველ შემთხვევაში საინფორმაციო ველიდან ფაქტობრივად, ნუ მეტნაკლებად ჩამოშორებული იყო და ამასობაში პოლიტიკური პარტიების შემდეგ კომბინაცია მივიღეთ. ანუ არსებობდა რვიანი ნორმა, სუბიექტმა მოაწერა ხელი ხელისუფლებასთან შეთანხმებას საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, დარჩა ექვსიანი, რომელიც აპირებს ბრძოლას 2012 წლის არჩევნებამდე და ის აპირებს რაღაც სამოქალაქო მოძრაობის დაწყებას. ანუ თქვენ როგორ წარმოგიდგენთ, ვისთან შეიძლება ითანამშრომლოს ოქროშვილმა და ქართულმა პარტიამ? დარჩა ბურჯანაძე ერთის მხრივ და დარჩა ექვსიანი და ყოს კიდე ქრისტიან დემოკრატები და ახალი მემარჯვენეები. ან გეგმავთ თუ არა საერთოდ რომელიმე პოლიტიკურ სუბიექტთან თანამშრომლობას? მიზანი რა არის თანამშრომლობის? ჩვენი მიზანი არის ხელისუფლების მოცილება და არა ხელისუფლების კოსმეტიკური ცვლილება.
დღევანდელი მოქმედი დღევანდელი მოვლენები გუჩინდელი უფრო სწორად ეს მთელი მაისის და ივნისის ივნისის მოვლენები რომ გავითოთ გადავალოთ თვალი და შევაფასოთ შეხედეთ რა არის დამოკიდებულება დიპლომატიური კორპუსის მხრიდან ამ ყველაფრისადმი უცხოელი უფლებადამცველების მხრიდან ამ ყველაფრისადმი ეკლესიის მოვლენებიც ავიღოთ ფოტორეპორტერების საქმეც ავიღოთ ამდენი დაჭერები და დაპატიმრებები 26 მაისის დარბევა ავიღოთ ის ბარხლომის ღამე რომელიც მოეწყო. Და დაახლოებით რამდენიმე კვირა. გაიხსენეთ ჩემი შინაგან საქმეთა მინისტრობის პერიოდი. სამინისტროს სარდაფში თავი რომ გაფაჩუნდებოდა, კატებივით დაგვაცხრებოდნენ ხოლმე ადგილობრივი უფლებადამცველებიც, უცხოელებიც უყველა. დღევანდელი რეაქციები მათი აიღეთ. ჩემი მძღოლი იყო წელს კისერს გემოთ უკაცრავად თლიანად ლურჯი იმ დონის ნაცემები. ვინმე მამაზე ხმა მოიღო? ის დაჭერები რომლებიც თქვენეთ თერში იყლა საზოგადოებამ, ეს არ არის მხოლოდ სრული შემადგენელი ამ დაჭერების. თამაზი ბერიაშვილი, რომლის ბავშვის ნათლია ვიყავდა, რომელსაც არანაირი კავშირი ჩემთან 3 წლის განმავლობაში აღარ ქონია. დაჭერილია იმის გამო, რომ მისი ბავშვის ნათლია ვარ და მეგობარია ჩემი. კახა ბროკიშვილი, რომელიც ჩემი კლასელია და რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროში სამართლოს უფროსი იყო. დაჭერილია მხოლოდ იმის გამო, რომ ჩემი მეგობარია და 3 წლის განმავლობაში ურთიერთო არ ქონია. 26 ადამიანია დაჭერილი მხოლოდ იმის გამო, რომ მეგობარია ჩემი. გასაგებია, ბატონო ირაკლი და სწორედ ეს ვინმე ამას ხმას იღებს? ბურჯანადის ადვოკატობას მე არ ვაპირებ. მაგრამ ჯონ ბასის ინდისია ნომერ 1 25 მაისის დარბევა. და მთელი ის უბედურება, რომელიც დღეს ქვეყანაში ხდება. რეპრესიებს გულისხმობ და არა, რა თქმა უნდა, სხვა რამეს. ამდენი ხმის არ ამოღების ფონზე ეს ქვეყანა საითმევა. ყველა მარი ნახავს. ეს არ არის ჩემი ხედა, არც მუქარა არაფერი რეალობა უბრალოდ. ამდენად საინტერესო რასაპირებ, იმიტომ რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ამ დაჭერებს სწორედ ამრავლებს ოპოზიციის მარცხს, რომელშიც ალბათ სული თქვენს შეიტანათ. რა თქმა უნდა, ეს ლოგიკური შედეგი ამ ყველაფრის ეს იქნებოდა. და რასაპირებ, ბატონო ირაკლი, ანუ ჩემს საინტერესო რეაბილიტაციას გეგმავთ. გამავლობაში. როათვის გამავლობაში. აი, ჩემი თუ არ გერათ, მართლა გითხეთ სოზარ და ეროს. 24 საათიანი რეჟიმით მუშაობდით. ეხლა ვინმეს თუ გონია რომ მე რადგან აგზივარ პარტიის იქ შენებლობაში თუ რაღაც სახის შრომაში მონაწილეობას არ ვიღებ, ეს ესე არის. 24 საათის განმავლობაში მუშაობდით და ფიქრობდით ძალიან დიდი ხნის განმავლობაში რომ მოასწრებთ თუ არა გაზაფხულის ბოლოსთვის იმის დასრულებას, რისთვისაც საჭიროა ფაქტიურად, რაც საჭიროა ბიზნეს მისაღწევად. ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ და უდიდესი დანაკარგი მივიღეთ 25 მაისის შემდეგ. მთელი ამ დაჭერების ფონზე, ამდენი იმედგაცრუების ფონზე, ხალხის ამხელა დეპრესიის ფონზე. პარტიის დაშლაც, ბატონო ირაკლი. არანაირი დაშლა არ არის, ეხლა ორი ადამიანის წასვლა, რომელიც კომერციული ინტერესების გამო იყო მაგ პარტიაში, დაშლას არ გულისხმობს. ორი წამყვანი ლიდერის ერთწუთი. პარტია არ არის ლიდერი, პარტია არის ჩონჩხი, რომელიც ქვემოთ არის. ჩემთვის საინტერესოა ის ადამიანი, რომელიც გურჯაანში ის, ან ბათუმში, ან ხელვაჩაურში, ან საჩხერეში. ის რა საკეთებს ჩვენთვის და არა რომელიმე კონკრეტული ლიდერი 24 საათი რო ყავა შეიძლება სწავდეს ოფისში. ბატონო, თქვენ ხდებით მიღოლანდოთ. ჩვენ ძალიან დიდი დანაკარგები გქონდა. უდიდესი დანაკარგები გქონდა მთელი ამ ხნის განმავლობაში. ჭირდება ძალების აღდგენა. კიდევ ერთხელ გეუბნებით, სახლში ვერ წავართ. ვერც მე, ვერც ეროსი, ვერც ოზარი. იმიტომ რომ განსხვავებით ვიღაცებისგან ნამუსი გვაქვს. შეიძლება საკუთარ თავზე ძალიან ძნელი ამ ესეთი რაღაცებზე ხაზგასმა, მაგრამ მე მაგალითად ბევრ ადამიანს თვალებში ვერ შეხვედა, ერთ დღეს რო გადაწყვეტილება მივიღო, რომ გავიხურო კარები და წავიდე. ძალების აღსადგენად გჭირდება დრო. რამდენი? არ ვიცი, ვერ გეტყვით რამდენიმე თვე. სექტემბრის შუა რიცხვებში, სექტემბრის ბოლოსთვის გვეცოდინება რამდენად შეძლებთ ძალების აღდგენას, თუნდაც შემოდგომის დასასრულისთვის. თქვენ გამოხვალთ და ღიად ეტყვით საზოგადოებას, მე შევძლებ თქვენ მიხეილ სააკაშვილის შეცვლას და ხელისუფლების, ან ვერ შევძლებ? ჩვენ საზოგადოებას ვეტყვით მხოლოდ იმას, რაც იქნება სიმართლე. ეს როგორი სიმართლე იქნება რომელიმე კონკრეტული მომენტისთვის, მაგას გვიჩვენებს ის კონკრეტული მომენტი. დღეს მე მიჭირს თქმა იმისა, რას ვეტყვით საზოგადოებას სხვა. ძალების აღდგენის შემდეგ გვეცოდინება რა იქნება საზოგადოებისთვის მისაწოდებელი. გასაგებია, ბატონო ირაკლი, ალბათ ხვდებით, რომ თქვენი ამ ინტერვიუს გასვლის შემდეგ საზოგადოების მხრიდან და იმ ადამიანების მხრიდან, თქვა იგივე ლევან გაჩეჩილაძის მხრიდან, ნინო ბურჯანაძის მხრიდან, აუცილებლად გაისმის კონტრაბრალდებები, რომ ეს ყველაფერი ეს განცხადება. ჩემს აბსოლუტურად თანამშრომლობა ამას არ აქვს. აბსოლუტურად. ხელისუფლებასთან შესაძლო გარიგებას. ვიღაცა შეიძლება დააჯერონ, როგორც ბურჯანაძე აკეთებდა მთელი ამ ხნის განმავლობაში ეს სიბინძურა და მიაყვარე, რაც მოდიოდა მისი მხრიდან. ლევან გაჩეჩილაძეც ამას ეკუთვნის, ბატონო ირაკლი, ამიტომ არაერთხელ დაუდეთ ბრალი. და ყოველთვის ყურადღება უნდა მიაქციოთ ამას. 8 თვის განმავლობაში რომ გახსოვთ მხოლოდ ჩემი გამონათქვამები ბურჯანაძის მიმართ, კარგად გაიხსენეთ ბურჯანაძის გამონათქვამები ჩემს მიმართ. კიტმარჩულის მიმართ, სუბარის მიმართ.
E gasagebeba, dar nu era imagine, ovul șem trovași, sahahul care bi spirul creilul bambi, era fazul da puțin nebuligo, ovul sa zgadu bi stidnat, sahahul sa zgadu de boromele, sa zgadu maxene, sa mi zbuși de vitgas, sa zgadu de boromele, Aris, și de samzareul, romele zgadu de argamul de scșirat. Da, zalian beuri de talici, și mai galte, și de samzareul, bis romele zgadu și în mogita, dar romele sa zgadu taradu sarget. Ai am și de samzareul, bis ședegi, o zgadu de boromele, ce mi-a crezut că te vodam umilat. Ai am și de samzare lui ceai care de nahot mereu, vinari smartal de vinari. Ca să gebe, da, radcom de bral de bis, ertertic, ideu, sapudulic și centru așa, teba, okruașului, mi se helis plebe scopni sperioci, cu atât nașul lui Tanha, bideri, ti scorup, ti spari și dan parte, is, cu atât pina se bistarul, ți elimin de rol, ți-a interesul, mi dar. Nu, și ce am tot așa, am să am helis plebe și opri zdros, okruașului, gam de dreptate. Igo tu arasa. Sim de dreptate, sta aflut, și de viață, mi-a Albat este extrabil, omul este scot gheșmare, bat partii sta finanțe bește. Ei, politicul este. Partia sta miro finanțe. Partia sta finanțe bine, da, mine, vreau lupsa sa geoloc, ce e narodul sa da vasa heleb. Partia sta finanțe bine, sunt concretul cepșep sa ce e heba, exageroic neva, ca un dinar, procedură evident. Ce mi se întâmplă, rași gamoi hateba, da merit horopac, nu rog, uite, hați, merit altul, ce am stat ideea da mine. Vici od Hiena, va rozda ciud Netflix, dar am să văd dacă vor speruși, vici nu titul, că va naci minimum vora da mie, romel să ca și ori doniți gaule mai înțeles. Și să amiți ați sachet că ce mi. Viar se botuara, este iar gas. Am is problema mi-ar max. Merom ghit hatech la mama ce mi spensi iți horup met chiar, una musovic ne vedem, magas arui cadrep. Ați hotis alobit ați horup mart. Max cu arcă ului șemus sau ali, da, am șemus sau ali tau suinaha. I se vor ce mi-a gobrat suinaha lui Rațeps. Vi s-a dat mare băgiri de. Ragațe și mhopnis este în hebele, ragațe și arhopnis. Iz gapare, vii romle, bis mudu, at heli suple, bis uite, presa și zere, bai ce-mi sidere asta dacă și eu, te sari zgapare, da metiera pe. Holo zgapare. Ce vorbi da metiera pe. Am eu zis la comentarii, da, tavis martleba s-ar opri. Da, bă, lușa, că trebuie să ne reacle. Politicuri, s-a zis că dobi zidina, ți-l am zadebă, ori te stormi, ți-l s-ar ce nu bisus. Mi-e pierdat, pierdat, ghis, am tam șachet, o să-mi tăru. Situa revoluția asta dacă și rebit, jurnalistului complexe, ar mahasie, teps. Anu, ar ce nu e bitu revoluție, tu care vor pe crop. Ce mi-ar cea mai slujit gamo? Imed gastroibul a Damian Tari, spiram din Adidia. Ne da ghisote să te întorci. Anu, opoziție, pact obrui, am un ce mi-a slujit, mi s-a mai zdat 3%. Tana Parduba, a ieșit imed gastroibul a Damian Sada, romule biti sa cum criticul a da pesimistul a tari în cendam, când s-a obulit, da sa cum a obulit gavezi în evac cendam, ce mi-ar cea mai slujit gamo? Tana Parduba, a ieșit Damian Bisritsk Sada, ima Damian Bisritsk Sioris, romule biti hardam ce rebiere, negreț odebuli, vitom exusianis, rogoria. Mi-ar fi amintit arabia. Dacă lucrurile au fost în regulă, dacă au fost în regulă, dacă au fost în Nu, o să-mi trăiesc, să-ți zic, adu-mi, să-ți zic, romeli, ți-mi dă trăiesc, dar ce-i gimit, trud, da, pira, lebit, gimit, opoziție, tot radicalul opoziției, sunt hridan, a când, concret, cargoul, nazi, adu-mi, ne-mi se picrop, sunt mai și izleba, ecusiani, spor, ma ce mă hrăhtă, să-i mișe, da, gimit, mi-a zis, icneb, martot, ar ce nebim, drum, get, uite, ecusiani, am bub să-ți trăiesc, ar ce nebim, icneb, sapuzuli, ecusiani, Ima da mi-a nebis rițui. Romule, bă, stai. Ima da mi-a nebis rițui. Romule, bă, stai. Rom, okruașul este arceamos lui Zgamo, ragaț dam taurda. Ima da bigat fruta. Agara pe diagar muhteba. Pe vrija mi-a spus. Da, da, mi-a tahvetro, e sa da mi-a nebigat silib, deci arboben, ima da mi-a nebis rițui, romule, bă, mi-a vitom ecusians, am construcțiul opoziționer, bă, spar sugele. Da, mi-a tahvetro, mi-a și. Da, pasul iar este. Arce nebitul revoluție. Arce nebitul vishelș. Vismir ce a tare bulgar ce ne. Asur muzdat, ca să spirobești, asur muzdat, ca să ne parlamenti spirobești, tu astumat, tu astumat, iar arts masus. Odsat gils rog, gada ugdeben, magepsians, pelea serta ta revuls. Mizani tu egaris, mai și pierda verut hankos. Čueni mizani, čueni partei smizani, egar copila, da arts ikneba arazros. Asebe pasuhi, tkani kitwaze, vistan vitan așurut. Mengoni am idam tot. Ca să gribe, da, mec telecamere, bistir vitam buclebas, cu aia istag mahurabil este super. Natalie rog, gahta, strata, mar da, sunt mi concretul și echit, hobit, dam pierdit rom, au se bota ca și rebit, au se bota și rebit. Mi-am spus, da, ne-am pierdit hoax, da, ne-am pierdit hoax, ara mar to, am stot jurnalistul corpus, ara mi-a zis că doresc, ce-mi tana ca și rebit, magra Maris Dru, ragat, schit, hobit, se hla, ariz, i kneva Dru, ragat, schit, hobit, șen. Asta e, didi mai mult. Didi mai mult, când.
და სუბიექტური აზრი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მოვისმინეთ არის ბრალდება ღალატში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ბრალდება. ყველაზე მძიმე ბრალდება. ყველაზე მძიმე ბრალდება, ამიტომ ჩვენ მოვილაპარაკეთ და არ ვამთავრებთ სეზონის სეზონს თუ ლევან კაჩეჩილაძე მოინდომებს და მოვა ჩვენ თან. კი, ინტერნაციონალური ბრალდება იყო. და გასცემს კონკრეტულ კითხვებზე პასუხს, იმიტომ რომ შენ დოკუმენტი გაქვს რაღაც. Mă documentăm acum, romosat, stori, dar mi se zic, trebuie să pierd apărat. Și arva ce ne pierd, dar mi-e fi problema, arestori, că ne-am luat jurnalistul. Da, ocroșul mă tocmai, arăt video ce ne-a trebuit maxim. Da, s-a vorbit, izgul, s-a spus, imas rom, gada se da puls, ca și cilat, da, ez gada rebuli. Cum s-a vorbit, ce ne-a trebuit? Ala medal, da, ne-a bismer medal, s-a vorbit, haria. Ლევან გაჩეჩილაძის გარეშე ამ თემაზე საუბარი და ამბრალდებებზე პასუხი ძალიან ძნელია. ალბათ მე მაყურებლებს უფრო გასაგებია იყოს დღეს ეს ფურცელი, სწორედ ამიტომ არ მაქვს აქ და ვთვლი რომ უბრალოდ ჟურნალისტური ეთიკის პრინციპებიდან გამომდინარე არასწორი იქნებოდა ინფორმაცია. მეორეც არის, რამდენად დავწმუნდით ჩვენ რომ ირაკლი ოქროაშვილი იყო გამკეთებელი იმისა რაც ჩაეფიქრა, ან გააკეთებს მოახდენს რევოლუციას. მე მაქვს კიდევ კითხვები, მე არ დავწმუნდი, მე არ ამგონია რომ ამ მოკლე ინტერვიუთი ამ ხრივ დაიძლია რაღაც შიშები უნდობლობა და შეკითხვები ოქროაშვილის მიმართ. შეიძლება მან თქვა, შეიძლება მართლაც გაიცა რაღაც გეგმა ჩამოსვლისა და ჩვენ დავწუმდით რომ ეს ბილეთები რო დადეს Facebook-ზე. Facebook-ზე ბილეთები რო დადეს რო ეკთხულიყო, მაგაში ორი აზრი არის, მაგრამ თავის მხრივ ხო მე რო მიფრინავდი პარიზში პრაიმ ტაიმი და არიგეს თვითფრინავში და ეკითხულობდი რომ ჯავაში არის ირაკლი ოქროაშვილი, რომელიც რუსებს ყავს. მე ჩავდიოდი ამ დროს აღარ დაგიგმენ ინტერვიუზე პარიზში და მაყურებლის უფრო ნათელი რომ იყოს შენ კი იცი ამის შესახებ, მე განვარდა რატომ ჩაიწერა ინტერვიუ პარიზში ოქროაშვილთან. მაყურებელი შეამჩნევდა იმას რომ ინტერვიუ თითქმის ფაქტობრივად დაუმონტაჟებელი იყო, ანუ პირდაპირ ეთერის რეჟიმში მიდიოდა. Როგორც ჩაიწერა ისევე მოხდა მის ეთერში გაშვება. უბრალოდ როდესაც პარიზიდან ხდება პირდაპირ ჩართვა, ხმა იგვიანებს ძალიან, როგორც ჟურნალისტის, ისე რესპონდენტის, ხდება არათანაბარ პირობებში ინტერვიუს ჩაწერა და ფაქტობრივად დავა და კონტრშეკითხვების დასმა რესპონდენტთან თითქმის გამორიცხულია. ამდენად დიდი ხნის განმავლობაში ეს თითქმის გამორიცხავდა რაიმე კომენტარის განცხადებას, გაკეთებას, ჩამოსვლა არ ჩამოსვლასაც დაკავშირებით. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ მოვისმინეთ ოქროაშვილის ბრალდება, რომ კონკრეტულ პირებს, მათ შორის ნინოსაც, კალბატონ ნინოსაც წაუყენა ბრალდებები. ჩვენ ველოდებით მათგან პასუხს, ჩვენ იმიტომ რომ გამოიწვევს გარკვეულ ხმაურს და რა თქმა უნდა გამოიწვევს, თუმცა სეზონი, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სეზონი ამით დასრულებულია, ვესაუბრებ. კი, ნუ უბრალოდ სხვა გადაცემის ფორმატში შეძლებს ლევან გაჩეჩილაძე ალბათ პასუხისგაც, მაგრამ მე რამდენადაც ვიცი მისი პოზიცია, ის ამბობთ თქვა უარი ორშაბათის გადაცემაში სტუმრობაზე. კი, კი, კი. მე ვესაუბრე და უარი თქვა, კი. შენ პირადად? კი, კი, პირადად ვესაუბრე და უარი თქვა ორშაბათის გადაცემაში სტუმრობაზე, ამბობს რომ ამ ბრალდებებზე უბრალოდ პასუხს არ გასცემს. აქედან გამომდინარე კიდევ რამდენიმე დეტალი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, როგორც მაყურებელმა გაიგო ამ შეკითხვებთან დაკავშირებით, პირობა გვაქვს აღებული რომ შემოდგომაზე რაღაც კონფიდენციალური ინფორმაცია სამზარეულოს ინფორმაციაც გაგანდო და ხო, თუმცა ჩემი მხრიდან იქნება აბსოლუტური ჭორაობა, იმიტომ რომ კი, კი, ანუ დაუსაუბრებთ. ხილად იყავ ისე, ოქროაშვილი რუსეთთან შეკრული აგენტია და აგერ ბატონო ვიხილეთ შენი და რუსეთის აგენტის ბრალებში, ანუ ბრალებოთ კავშირის ამსახველი. მე ვერ აღიარებულ აგენტს, თვით აღიარებულ აგენტსაც კი ჩავწერ ნებისმიერ დროს, თუ ამის საშუალება მომეცემა დიდი სიამოვნებით. არა, უშო საპროცესოს გაგიფორმებ. საპროცესოს გამიფორმებ და გაგინებ. თანხის გადაუხდელად მოვახერხებ ჩემს გათავისუფლებას სასამართლო დარბაზიდან. მანამდე. Ara, ჯერჯერობით ვერ დავამშვიდობებით ჩვენ დაგვავიწყდა თეასი ჯინავას თავის არგუმენტებით, რომელმაც უნდა დაასრულოს ასევე სეზონი ჩვენს მსგავსად, თუმცა რაღაც მინდა კითხო. დღეს კითხულობდი და მთელი ამ ხნის განმავლობაში, რაც მე წასული ვიყავი ინტერნეტით, ვადევნებდი თვალყურს დედაქალაქში მომხდარ ამბებს და ძალიან საინტერესო იყო პრეზიდენტის გამოსვლა, ვაი თქვენს პატრონს მისი ეს განცხადება არ შემიძლია, შენთან ერთად რო არ გამიხილო ეს თემა. მით უმეტეს რომ გოგი გვახარიამ განაცხადა რომ პრეზიდენტმა თამარ ამაშუკელს ბოდიში უნდა მოუხადოს და ძალიან საინტერესო თემა აქვს გვახარიამ აპატია შეგაწყვეტინა. მე უფრო დესერტი ვიყავი ამ გამოსვლაში და ჩემი აზრით პრეზიდენტმა თამარ ამაშუკელს ბოდიში უნდა მოუხადოს. ეს პოპულისტური გამოსვლა ჩემთვის სიახლე არ ყოფილა, თუმცა პრეზიდენტი თავის მოქალაქეებს სხვა მაგალითს უნდა აძლევდეს და არ უნდა იწევლებოდეს. გოგი გვახარია ოპოზიციის ლიდერად დავწერე სტატუსად და დავწერე ეს ლინკი მივაბეჭდე და ატყდა ერთი ამბავი და იმედად ეგზალტირებულია ხალხი რომ რამოდენიმე ადამიანს მართალი ეგონა გოგის დაურეკეს და ეს რა თქმა უნდა ეს ხუმრობა იყო. რა საკაშვილს აქ პრობლემები აქვს სერიოზული, იმიტომ რომ
Șocolaci, peradi jurnali, am spus, șapsete jurnali, ar se bustu, ar vizi. Românii dat pera jurnalci, vicați calbaton, ma. Ragaț, tați era. Peradi, i kneboda Mihail Saakashvili, sunt hridan, anu jurnalist hot. Da, ma ca ninebeli, ca ta, șema cu telegram. Da, nu, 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 Etcoba este halchi, șeho, talian, kivneus, ai amas heliara hloc. Esaris batumi. Kalishuli prezidente. Kalishuli, da, misi, misi, ai patarabauș, kuishashi, rasevsaș. Ho, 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 ai patarabauș, Aulabris, Shadrevanis, Mgoni. Oara, SS Gesar, ai patrabaș cu șașul, tamașul, za coșcheps, roagheps, dar vii ca să nu dau ungrios, hoitireps, ca obraz de bac, obraz de bac. Hotum sa, arvici, infantilism, sindrom, iaturaris, magram, mi-am dat o la damieșe, xanaru, marșit, le-a schvisit coșcheps, dangrevo, ca să nu modi, ertmane, ti coșcheps, ga uptrile, da, schvisit dangrevo, ze nu, au așa ne. Mona ucio do, adamia sa, ese helagebit. Ეს nu ძალიან დაბალი დონეა. Ეს ნიშნავს რომ თვითონ ეს კაცი არის. Ეს მდგომარეობიდან გამოსულია. პირდაპირ გეტყვით, მიხეილ სააკაშვილი არის გოიმი, მაგარი გოიმი არა, ძალიან გოიმი კაცი არა და არა, ნუ ფაქტია რა, ესე გოიმდება. ძალიან მალე გოიმდება. Აი რაღაცას დაწერს ვიღაცა, ტირ ჟურნალში რომ ის ტირაჟი არის, ნუ 5-3000 ძალი და სპეციალისტები კითხულობენ და ძალიან ვიწროწრე და იმაზე გოიმდება. Მე თვითონ კითხულობ, სულ ყველაფერს თუ უყვებიან. Ალბათ ეს ჟურნალი თვითონ ქონდა წაკითხული, ისე გამოვიდა მდგომარეობიდან. Ზაუსთავარ გასემა იყო 1-10 დავიწყებ, მეორე 10-10 დავამთავრებ, 2-10-თან მომიხდა მუშაობა ქერა და შაგვრემანთან. ზოგადად შაგვრემანი გოგოები უფრო მომწონს. Tumtă nătia. Ie joanem să facem nătia. Da. Cum agram nătia nătia. Ara me ce mi dăm o cîte uleba gambuhate. Ce mi subiecturiază. Agram me velirom nătia. Nu ți-a cola pericarga dăm tăurde bădă. Ce ni e care calbatoni nătia. Cahte bădă. Cahte bădă. Da își dau brunde bădă. Tău își cola de să cola să cămiz romsă. Zalian carga dart mai urtăvs. Da clau imușavesc iară nu da tabtunis. Da, ubrundeba, auzleba, da, ubrundeba, da, ce mi-a dat șalva, cuca, da, ubrundeba, septembrie, smeure, nahevidan, al savar. Tu gadarci, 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 t